სანამ მას სქროლავ, პირდაპირ კითხავ, როცა პატარა საჭმელ ხილს, ბოსტნეულს ან ხორცს, ნამდვილად იცი, რომ ის პროდუქტი უსაფრთხოა? ან თუ გსმენიან ნიტრატების შესახებ, ან იმის თაობაზე, რომ ისინი შეიძლება ჭარბად იყოს ამ პროდუქტებში, რაც ჯანმრთელობისთვის ძალიან საზიანოა. გეტყვი ახლა რა არის ნიტრატები. ეს არის აზოტმჟავეს მარილი, რომელიც არის კანცეროგენული და იწვევს ძალიან ბევრ დაავადებას, როგორებიც არის მოწამვლა, უძილობა, ალერგიული ფონის მომატება, მოკლედ ბევრ ვერაგ დაავადებას. გრძელი სიაა და შეგიძლია დაგუგლო. ალბათ გაინტერესებს, როგორ დაგეხმარება ნიტრატების ტესტერი. ეს ის მოწყობილობაა, რომელიც სამ წამში დაგეხმარება გაიგო უსაფრთხოა თუ არა ესა თუ ის პროდუქტი. გეტყვი რა შეამოწმებ ამ ტესტერით. წყალს, ხილს, ბოსტნეულს, თევზს, ხორცს, მაღაზიაში, ბაზარში თუ სახლში. შეიძლება იფიქრო, ნამდვილად გჭირდება თუ არა ეს ტესტერი, მაგრამ როცა საქმე შენს შვილს, შენ ოჯახს და მის ჯანმრთელობას ეხება, გადაწყვეტილება არ უნდა გადადო. არ უნდა გაწუხებდეს ეჭვი ხილის უსაფრთხოებაზე, როცა შენს ბავშვს, მარწყვს ან საზამთრობს მიაწვდი. ეს არ არის უბრალოდ მოწყობილობა, ეს არის ბავშვისთვის მშვიდად მიწოდებული ვაშლი. თუ თვლი, რომ გჭირდება ნიტრატების ტესტერი, უფასო კონსულტაციისთვის დაგვირეკე ნომერზე 579 01 53 13.